მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ Troll Face Quests. ნიკოშასთან ერთად რა თქმა უნდა დღეს არხზე ისევ და ისევ სტუმრად გვყავს, მოკლედ ვერ მოვიშორე რა. ბატონი ირაკლი. და ეხლა ირაკლის უნდა რაღაც გითხრათ და თუ შეიძლება მოусმინეთ. ძალიან სამწუხარო ამბავია, მაგრამ არა. ჩემო მეგობრებო, გამიფუჭდა ვიდეოკარტა. მისატანა, ანუ მიტანილი მაქვს ეხლა. გასაკეთებლად აქვს. ნუ ვიდეოკარტას ქულერები არ ერთვება. თუ ვინმე მიცით რის ბრალი შეიძლება იყოს, ვინც უფრო კომპიუტერებში პროები ხართ, დამიწერეთ კომენტარებში. კი. და რა ვიცი, აბა, ან ახალის ყიდვა დაგვჭირდება, ან ამას გააკეთებენ, არ ვიცით რა სჭირს ირაკლის ვიდეოკარტას, არ ვიცით და რა. იმიტომ არ გამოვიდა ამდენი ხანი ვიდეო. რა ვიცი, ალბათ მარტოები გადავიღებთ ხოლმე, ანუ მეც მარტო გადავიღებ ჯეტიას, ნუ ან დავატუნინგებთ რაღაცეებს, მაგრამ ირაკლიც გვერდზე მეჯდება და მე ირაკლის ვეჯდები გვერდზე, მაგრამ ვიდეოს მაინც გადავიღებთ და კი, კი. რა ვიცი, უბრალოდ გვინდოდა რომ გვეთქვა, რომ ირაკლის კომპიუტერი ჯერჯერობით აღარ აქვს, იმიტომ რომ გაფუჭებული აქვს. ასე რომ go დავიწყოთ იკოში. და დღეს შენი ტვინი მჭირდება აქ, ირო. გაიგე ჩემო ძმაო. ბაზარი არ არის. ჩავრთო? და აბა შენ იცი. მედე. წავიდა. ესე იგი რა ხდება ეხლა აქ? რა შვირები აბა? და მინდა ყველას დიდი მადლობა გადაგიგხადოთ. Troll Face Quest ძალიან მხარს უჭერთ და დიდი მადლობა. გიორგი? კი, ძალიან ბევრი. მაგას რო ტუალეტში შესვლა უნდა, ეხლა რა უნდა უყო? თვალები დაეწვა. მოიცადე. ესენი აქ რო დგანან, ესენი ქაღალდი რო უჭირია? აჰა. საღოლ. ლოლ. მალადეც. ნუ ეს ადვილი იყო, ეხლა ძალიან ისეთი რაღაცა. თავი და ყველაფერი ადვილია. აბა ეხლა ეს რა ხდება აქ, რა არის ეს? ეგ სანთელი ჩააქრო. შეუბერე. შეუბერა. What? რა ხნა ბიჭო? მიღდი ეხლა მადლობა. კი ძმაო. იმენა თავი იმის სახე შეურაცხყოფა მიაყენა. გასაგებია. ჩააქრე. შეუბერა. ოპა, საღო ძმა, გაიქცა. ლოლ. მოიცა ბიჭო, მაგრამ ეს რა რატო ეღება? აჰა, გაეღო, ხო? აქ წარბებზე რამე ამბავი უნდა. აბა, ამ წითელი რომ ამას დააჭირე ბიჭო, წითელი. იმდენ რომ ციმციმებს. ტელეპორტია თუ რა არის? ესე იგი ამას და ამას, ხო? აგი? აბა ეხლა. მოიცა, ეს ორი აქ რატო გაეღო, რა ხდება? შეუბერი აბა ეხლა. მიდი. რატო არ უბერავს ბიჭო? არ უბერავს, ე. რატო? უჯიგე რაღაც. ეგო, შეუბერე. ლოლ. ლოლ. გავედით ბიჭო. აიმე რა უაზროდ ამაშია ჩემი. რა ხე რა ის რა მაგრა იცი ის. საღოლ ძმა. ეს რა არის? აჰა. ფურასუნი დადგა და დააფარე ბიჭო. არა ბიჭო, ეგრე ნუ იმას ნუ შვრები. ეგ ერთი, მაგის გვერდზე გახსენი ახლა ერთი კიდე. აბა ხო, ხო, ეგ ახსენე. ეს თუ ეს? ეგ ახსენე ის. ის უნდა გაგიხსენე. აუ, ესა? ხო, აბა ეგაც გახსენე. აჰა. არაო ბიჭო. არა ბიჭო. აქ აქეთ რამე. რა უნდა არ იქნება ბიჭო? ეს ხო არა? ბუზები უნდა თვალო თუ რა არა? არა, ბუზები და. ერთი. აჰა, მოიცადე, აბა დავიჭიროთ. არა ბიჭო, დარბიან, ძალიან დარბიან. არა, არ აქეთ რამე. არ შვრება, არ შვრება. რა შვრება? ლოლ. ლოლ. მართლა ლოლ. ლოლ. აუ ბიჭო მივხვდი ეს რა. მაუს იცი რა უნდა მაუსიდან გამოგეცურებინა რაღაცა რა. რო ეგ გამოგორებული იყო რაღაც. ვიცი, ეგ თამაში ნუ ისე ძალიან ისეთი იყო. აბა რა ხდება ეხლა აქ? ლოლ. რას აკეთებ? აუ რა გაიგდეს რო სერიოზულად გაიფინეს. ეს თივები აქ რატო? რა? ვიცი, ვიდე, ვიდე. ეს თივები აქ რა პონტში? ვიღაცა. აჰა. ვიღაცა არის დამალული ბიჭო. მოიცა, მოიცა. არ აცემინო თავი დაიცა ჭირა. აცემინებ თავს დაიცა ბიჭო. რა გააკეთე იო? ლოლ. გადახვედი? კი. ანუ რა ხდებოდა, იცი ამაზე რომ დაგეჭირა. გაიგე? ხო. აი, მომწერეს. მომწერეს რომ მართალი ხარო, ეგ მანდ უნდა დაგეჭირა და ეგ უნდა გასული აი. აი მოგდეს. ეს რა ეს ტანაა თუ რა არის? ო, კვდე! შეგჭამა ბიჭო. აგე იარაღი გაქვს. იარაღი. აჰა. რა უნდა ეს? არ ის ეს დ-ები და ისინი რა პონტია? ეგ რა? ეს როლ, ეგ ეს როლ, მე რა მაგარია ჩემ. იხმი ეს როლი ბიჭო, პატი. ეს რა არის? აუ, როჟა იმენა რა დღეშია ჩემ. ნახე რა, აქ რა უნდა ვაშენო? მიდი, წავედი და სასტავი. აუ, როჟა იმენა მაინკრაფტს თამაშობს. მართლა მაინკრაფტის ზომბები გაიჭირე. იმიტომ გოჩუმდი შეწოვებული. ეს კაცო. აუ, რა მაგარია ლოლ. ლოლ. დედამისი და მამამისი ყოფილა ბიჭო. და იმეც კი ხედავ როგორც ზომბებს მაინკრაფტ. ეს რა პონტია, ის ახალი რაღაც რო გამოვიდა ეხლა, ხო იცი? ვირტუალურად რო იმას შვები რა, რო თამაშობ, ხო? ნუ პირველ პერსონაჟში რო თამაშობ რაღაც. აა, ვიცი. თვალებზე ის რო გამოვიდა რა, ყველაზე ხა ზუსტად არ ვიცი რა ქვია ხა ქართულად. ვიცი. ის რა. ბევრი ნახე. აა, ნახე ის კაცი გაქცევს შენ, ე? აუ, რატო დამცინი თო? ამას თვალებზე რომ რა უნდა ე? აი. აბა ისაქენი ველოსიპედით. იქცევი ბიჭო მაინც. ვა. ყუთი ხო არ უნდა ესროლო? ყუთი ვესროლო? ისა? ხო, მაღლა რო არა? ჰა? რა? როგორ გააკეთე ეგა ე? მე რო ყუთს მოვათრავდი და ამას მოკვიდე. ლოლ. ლოლ. საღოლს, ლოლ. მალაძე. რა იყო? ეგ ხლა ეს იმენა გამივარდა. აა ეს შენ ნინძა ხარ ე შენ? აბა მიდი აუ ეგ ნინძა. გაქვს რო ბიჭო. აა ფერფლად იქ ის ლატამია ეს რა. ფერფლად აქცია ბიჭო. ობა, გაქრა, აი ეგრე ძმაო. მოიცა. იმ თეთრ კაცს რამე ხო არ უნდა ე? თეთრი არა ეს ეს აა ტროლ? არა, არა, იმ თეთ ისას აა ბიჭო რა უნდა ტო მოიცადე ამა იმას უნდა რაღაც. ფეხზე. არა. არ შვება ბიჭო. ისა. ჰა? ჩაგეხადა ბიჭო. უნდა ჩაგეხადა ე? ძმობას გაფიცე. ეს რაღა არის? ე. რა არის? ასამდენ ავიდეთ? ბაზარი არ არის ძმაო. გავიდა, წკაყუნა წავედა დოლარზე. ნახე ირა. ნახე, ბოლი გაუვიდა, ირა ბოლი გაუვიდა, მაუს ბიჭო. აგე პეთქდება ბიჭო. წავიდა 100. საღოლ. ლოლ. თითი მეთქი, თითი გამიპუშდა ტო, ისინი ვაცკი და არა, ესა, ეს რა არის? მალადეც კიო, გადახვედი. არა? მოიცა ბიჭო, მას სხვა რაღაცა ვეძებოთ, მოიცადე, მოიცა. რა ვეძებოთ, ჩემო ძმაო, რა. თან თვალს როგორ გიკრავს შეხედე რა. მე რავი ბიჭო, არაფერს არ აშვრები. ასიო, გადახვედი ბიჭო. ლოლ, რას დავაწექი? შენ ძმობას ვიცი, თუ იცოდე. რას დავაწექი? აი ის 10-მდე რო აიყვანე ის ბიჭო და მერე არ ეს რა ბატონო? აუ, ეს ნახე, ნასას უნდა რომ ვერი გაუშვეს ცაში ჩემი. ლოლ. აბა. წავიდა მარსზე. მოიცა? მიდი, მიდი, მიდი. მოიცა, ვერ მიდის. წავიდა მარსზე. რა არის, მატური გაფუჭებული აქვს? არ მიდის. როგორ გიყურებს, ნახე, რა არის? მიდი, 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 მიდი. არ მიდის ბიჭო. ეგ თხა არის თუ რა? რა უყავი ბიჭო? ბიჭო. რა? მოიცა. ეს უნდა ჩამო არა, არა, არა. ეგ არაფერი მანდ არა. ამას უნდა რაღაცა ბიჭო მინდა. არ მიდის ე. ანუ რა იცავ ბიჭო ეს ის ხო ეგ უნდა მოაცილო ბიჭო ის მაღლა რო აზის. ეგ უნდა მოაცილო, თორემ არ მიფრინავს ისე მე მგონი. როგორ უნდა მოაცილო? არა ცილდება, იქ მიფრინავს. აა ეგრე არა, არა, არა. არა ბიჭო. ეგრე არა, ეგ შანსი არ არის, ეგრეა ეს, ეგრე ვერ ჩააბარე იმას, აქ ვერ გახვალ. ვერა, ის მაღალიდან რო ბიჭო, მაღალიდან რო არის ის. ვერა. ვერა? ე მოიცა. აგი? აა, მოიცა. დაბლა, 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 დაბლა ჩამოვუწე. დაბლა. ვსიო, ეხლა გააფრინება, მიდი. უეჭველი გიქნება. აჰა. ლოლ. ლოლ ხარი. აი, იმიტომ მოგიყვანე ძმაო ჩემთან, იმიტომ მოგიყვანე. ანი დაჯდა მათ. აუ, ნახე სად დაჯდა. რა მაგარი ხარ, შეხედე რა. სად დაჯდა? აა, მორჩა. დამთავრდა ლეველი. ერთი სიტყვით ჯიგრებო, ნუ კარგი იყო, კარგი კი არა, მაგარი იყო, ბიჭო რასა. ეს რა არის ვაფშე? ეს მე მგონი სულ სხვა რაღაც დაიწყო ეხლა აქ. მოდი ჯიგრებო, მე დღეს აქ დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და შევხვდებით უკვე მომავალ ვიდეოში. ნახვამდის, დიდი მადლობა ყველას. ბიჭები.